ცხოვრობ შარახევში და დიდი მანძილის გამო ყოველდღიურად ვერ ვახერხები ქედან სკოლაში სიარულს და ეს ინტერნატი მიწყობს ამაში ხელს. 17 კილომეტრია მანძილი და სკოლა გვემსახურება ორშაბათს და პარასკევს. დანარჩენ დღეებში არა. გვაქვს სულ ორი ოთახი, ერთი ბიჭების საძინებელი და მეორე გოგოების საძინებელი და მესამე ოთახი სამიცადინო ოთახი. საპირფარეშო და აბაზანა, ანუ არა გვაქვს ჩვენ ახლა სველი წერტილები და ძალიან კარგი იქნებოდა რომ გაკეთდეს, მაგრამ სველი წერტილი საპირფარეშო გვაქვს გარეთ და იქ გვიწევს ხოლმე სიარული. ესენი ამბობენ რომ აი ამ პანსიონში არ შეიძლება 10 ბავშვზე მეტი იყოს. ესე არ წერია კაცო. აქ წერია რომ საპირფარეშო საშხაპე პირსაბანი 10 ბენეფიციარზე უნდა იყოს არანაკლებ ერთის. და არა ის რომ შეიძლება 30 ბავშვი იყოს და 3 წელს უნდა იყოს საშკაპე. აი ამაზეა საუბარი. ისე არც ერთ მუნიციპალიტეტში არ არის ეს რაც გვაქვს ჩვენ, მოსწავლეთა ხელშეწყობის ცენტრი. აბა მითხარით, მოიკითხეთ ერთი სხვაგან სადმე თუ არის მსგავსი რა. მართალია ძიმე მდგომარეობაში ვართ. მართალია მუნიციპალიტეტი ინახავს ამ პასიონებს. ეს შენობები არ იყო ჩვენი. ჩვენ როგორც კი მოვედით ამ სამსახურში, დავიწყეთ ამაზე მუშაობა, რომ გადმოგვცემოთ საკუთრებაში. თუ ჩვენ საკუთრებაში არ არის, ჩვენ არ აქვს უფლება ერთი თეთრიც კი დავხარჯოთ. გადმოგვეცა მაღაროსკარის, გადმოგვეცა ბარისახოს სკოლა პასიონი. ნუ შატილი არის იქ და ჩვენ. როგორც კი გადმოგვეცა, ჩვენ გამოვაცხადეთ ტენდერი სამშენებლო სამუშაოებს. ძიმე მდგომარეობაა, ძველი შენობებია, მოსაწესრიგებელია, მაგრამ ეს წლების განმავლობაში იყო ეს. ვიწყებთ ამაზე გამოვაცხადეთ ჩვენ ტენდერი, გამარჯვებული კომპანია არსებობს. იცით რომ ეს არის მაღალი მთა, იქ სანამ კლიმატური პირობები არ მოგცემს საშუალებას, ჩვენ სამუშაოებს ვერ დავიწყებთ.